დღეს გიორგობა საქართველოს ყველა მოქმედ ეკლესია მონასტერში სადღესასწაულო საღვთო ლიტურგია აღევლინება. ამ დღეს განსაკუთრებული ხალხრავლობა გორიჯვრის წმინდა გიორგის სახელობის ტაძარში. იგი ყოფება ჩვენი გადამღები ჯგუფი თამარ რადვაძეს ურთავდღია ეთერში. დიახ, გიორგობა გორიჯვრის მთაზე 23 ნოემბერს ტრადიციულად აღინიშნება. აქ როგორც ყოველთვის დღესაც ხალხმრავლობაა. მოქალაქეები გორიჯვრის მთაზე საქართველოს სხვადასხვა კუთხეებიდან მოდიან. წმინდა გიორგის სახელობის ტაძარში კი მთელი დღის განმავლობაში საზეიმო წირვალოცვას მამა ლუკა კარელიძე აღავლენს. მოქალაქეების ნაწილი ამ დღესასწაულს ტაძარში ღამის თევით შეხვდა. დღევანდელ დღე რაღაცა ისეთ განსაკუთრებული ქართული არის, განსაკუთრებულად ევედრებიან ადამიანები წმინდა გიორგის, რომელიც არის სნეულთა მკურნალი, მეფეთა უძლეველი წინამძოლი და სწრაფ შემსმენელი ადამიანის ლოცვისა. და ინებო ღმერთმა, რომ შესმენელი იქნეს ყველა აქ მომსვლელის და ყველა ქრისტიანის აღვლენილი ლოცვა, ღმერთმა ინებოს, რომ აღასრულოს ჩვენ სამშობლოს უპირველესი და უმთავრესი მიზანი და ლოცვა, გაერთიანოს და დაამშვიდოს ჩვენი ქვეყანა. დღევანდელ დღეს ულოცა ყველთლიან საქართველოს მრავალზეეს, რომ გაერთიანდეს, მშვიდობა იყვეს და ყოველთვის ამობდივარ ხოლმე და ჩემი შვილებითვინა და საქართველოსთვის ულოცულობ ხოლმე. გიორგობა წელიწადში ორჯერ 6 მაისსა და 23 ნოემბერს აღინიშნება. მომლოცველების რაოდენობა კი ყოველწლიურად უფრო და უფრო იზრდება. მადლობა თამარ, ეს თამარ რადვაძე იყო და დღის სხვა მთავარი თემები რამდენიმე წამში.